Rustavi oris sakmeze braldebul Intermedia Plus-is direktor sasamartlom 50000 lariani giraos gadaxta daakisra. Prokuratura Zurabiashvilis kommertsiul moskidvasa da qalbi ofitsialuri dokumentis damzadebasa da gamoqenebas edaveba. Salome Gogoxia gvetqvis ra pozitsiebi tsarsmen mkhareebi sasamartlos tsinashe. Gismen Salome. Прокуратура მტკიცე ბით იმ იაშვილის ბრალეულობას ადასტურებს ყველა ეს ფინანსური დოკუმენტაცია რომელიც ამოღებული არის შპს ინტერმედია გრუპის ოფისიდან გარდა ამისა სხვა საბანკო ტრანზაქციები და შესაბამისად მთლიანობაში როგორც პროკურორმა განაცხადა ეს სავსებით საკმარისია იმისათვის რომ იაშვილის ბრალეულობა დადასტურდეს რაც შეეხება თავად დაცვის ხარეს ის არ ეთანხმება პროკურატურის ბრალდებებს და აცხადებს რომ ბინები რომელიც შპს ინტერმედია გრუპმა გადაუფრმა და შეუძინა ნიკა გვარამიას იმით იყო გამპირობებული რომ ინტერმედიას გარკვეული დაფინანსური დავალიანება გააჩნდა ნიკა გვარამიას მიმართ და ვინაიდან არ გააჩნდა სახსრები, სწორედ ნატურის სახით გადაუხადა ეს დავალიანება. რაც შეეხება გირაოს შეფარდებას, სასამართლომ სრულად დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და იაშვილს 50000 ლარიანი გირაოს შეუფარდეს, რის გასაჩივრებასაც ადვოკატი და ბრალდებული აპირებენ, თუმცა იმ შემთხვევაში თუ კი არ დააკმაყოფილებს მეორე ინსტანცია მათ საჩივარს, ასეთ შემთხვევაში ზურაბიაშვილი აცხადებს, რომ ის გადაიხდის დაკისრებას გირაოს, თუმცა იქვე განმარტავს, რომ ბრალდებას არ ეთანხმება. გადახდით, გადავიდეთ. ზრებულს ხონებით უზრუნველყოფთ. ბრალდებას არ ეთანხმება. სორს არის სიმართლისგან ის ბრალდება, რაც გვაქვს აღენებული. და კიდე ერთხელ გამეორდები, რომ ყველა ტრანზაქცია, ყველა ქმედება, ყველა უზრავი ქონების ყიდვა, გაყიდვა განხორციელებით კანონის შესაბამისად. საპლეს სამართლოში გავასაჩივრებთ. მთავარია, რომ ყველა ის ოპერაცია, რასთან დაკავშირებითაც პროკურატურა კითხვებს სვამს, არის სრულიად გამჭვირვალე, დეკლარირებული, ბიუჯეტში არის სრულად თანხები გადახდილი და არავითარ ფიქტიურ შეთანხმებებს, არავითარ გაყალბებულ ხელშეკრულებებს ადგილი არ ქონია. ბრალდებულ ზურაბიაშვილს სახვეთის კომისიების სახით შეუფარდა გირაო 50000 ლარის ოდენობით და ამავე დროს მას აეკრძალა საქართველოს საზღვრის დატოვება საგამოძიებო ორგანოს ინფორმირებისა და ნებართვის გარეშე. მიგვაჩნია, რომ მოსამართლის აღნიშნული გადაწყვეტილება არის დასაბუთებული და სწორედ აღნიშნული სახვეთის კომისია უზრუნველყოფდა ბრალდებულის სათანადო ქცევას. ამავე დროს გაცნობთ, რომ წინა სასამართლოს თომა აღნიშნულ სასამართლო საქმეზე ჩანიშნული არის 2019 წლის 30 სექტემბერს 14 საათზე. როგორც უკვე გითხარით, დაცვის მხარე დღევანდელ გადაწყვეტილებას მეორე ინსტანციაში გასაჩივრებს, რაც შეეხება წინა სასამართლოს თომას მოსამართლე არსენ კალალოზიშვილის განცხადებით, ეს თომა 30 სექტემბერს გამართება და როგორც იცით, ამ საქმეში არის სამი ბრალდებული, ტელეკომპანია რუსთავიორის ყოფილი გენერალური ნიკა გვარამია, ასევე ამავე კომპანიის ყოფილი ფინანსური დირექტორი კახა დამენია და შპს ინტერმედია გრუპის დირექტორი ზურაბიაშვილი. მადლობა სალომე გოგოხიას.